როგორც გითხარით, ჩვენი სტუმარია ნეიროფსიქოლოგი, ქალბატონი მარიამ ხვადაგიანი. დიდი მადლობა მოგზანებისთვის. ანა სმინერ მომზადებულ სიუჟეტში გარკვეულ თემებს და კითხვებს უკვე გავეცით პასუხი. შეგვიძლია ასე ვთქვათ, შინაარსში შევიდეთ უკვე. მოდი დავიწყოთ იმ თემით, რომ ეს დარღვევა თუ მაინც დაავადების სტატუსი შეგვიძლია მივანიჭოთ. იცით რომ სოფლიო არ ანიჭებს დაავადების სტატუსს და ჩვენც ნუ მივანიჭებთ. ეს არის მდგომარეობა, ასე ვთქვათ, რომლის დროსაც ბავშვის შესაძლებლობებს თითქოს არ შეესაბამება მისი მიღწევები. ანუ რეალურად მშობლებიც, მასწავლებლებიც არიან დარწმუნებულები, რომ ბავშვს აქვს იმის უნარი, რომ დაძლიოს პროგრამა, სასკოლო პროგრამაზეა საუბარი, მაგრამ სამწუხაროდ ისე ხდება, რომ ბავშვს უჭირს სწავლა. განსაკუთრებით დისლექსიის შემთხვევაში ეს არის მეტყველებით გაშვალებული სწავლის უნარის დაქვეითებაზე გვაქვს საუბარი და ამას აქვს თავისი მექანიზმები, ანუ განსხვავდება, ასე ვთქვათ, ტიპების მიხედვით და ყველა ბავშვს ერთი და იგივე სიმპტომები, ასე ვთქვათ, არ ახასიათებს. და ეს ალბათ ასაკზეც არის დამოკიდებული, ხო? თქვათ შეიძლება რაღაც ცხადყო ეს სიტყვა, ვერ არ მოთხოვო მეორე კლასელს. ხო, ასაკზეც არის. ეს არის საქმეც მაგაში, რომ ასაკის შესაბამისად, ანუ რასაც ითხოვს მისი ქრონოლოგიური ასაკი და შესაბამისად ინტელექტუალური შესაძლებლობა, ვერ მიყვება ბავშვი ამ პროგრამას, იმიტომ რომ სასწავლო პროგრამა განსაზღვრული არის კონკრეტულ ნორმებზე, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებულ ნორმებზე. შესაბამისად ბავშვს აქვს ყველა ის რესურსი თითქოს ინტელექტუალური, რომ დაძლიოს პროგრამა, მაგრამ აქ არის უკვე განსვლა ამ აკადემიურ მიღწევებსა და ინტელექტუალურ შესაძლებლობებს შორის. მარიამ, რა მინდა გითხოთ, მაინც აი სიუჟეტი მოვისმინეთ, ძალიან ბევრი ინფორმაცია იყო ამ სიუჟეტში, მაგრამ არ გულაპარაკია ჯერჯერობით გამომწვევი მიზეზების შესახებ. არის ეს თანდაყოლილი უმეტეს შემთხვევაში, თუ შეიძლება ეს იყოს შეძენილიც რაღაცა სტრესული სიტუაციის გამო, ან გარემოს გამო, სადაც იზრდება, კარგი. რაიმე შემთხვევის გამო იყოს შეიძლება. ასე ვთქვათ, ითვლება, რომ არის თანდაყოლილით და შეძენილით, გარკვეულწილად ორივე სახეს გამოყოფენ, როდესაც ამ შესახებ კითხულობ და ითვლება, რომ თუ ოჯახში არის წევრი, მამა, მშობელი ან დედმამიშვილი, რომელსაც აქვს ასევე კითხვის დარღვევები ან სწავლის უნარის დარღვევა, მაშინ მეტია შანსი, რომ ბავშვსაც ჰქონდეს. თუმცა შეძენილში შეიძლება ვივარაუდოთ, რომ აი არავის არ აქვს. შეძენილში არ იგულისხმება, რომ უცებ ბავშვმა 9 წლის ასაკში გაიღვიძა და აღმოაჩინა, რომ აღარ შეუძლია. ამ შემთხვევაში დისლექსიასთან არ გვაქვს საქმე და უნდა მოვიციოთ რეალურად რა არის ამის მიზეზი. შეძენილში იგულისხმება, რომ არცერთ ოჯახის წევრს ეს არ აქვს, თითქოს გენეტიკურად არაფერი არ განაპირობებდა ამას, მაგრამ ბავშვს აქვს გარკვეული სიმპტომები იმისა, რომ სწორედ დისლექსიასთან გვაქვს საქმე. სამი სეგმენტი დავასახელეთ ჩვენ, თუ არ ესე გამარჯვეთ თავიდან, რომ წერის, კითხვის და ზეპირი მეტყველების პრობლემას უკავშირდება, ხო? ხო არ შევცდი ამში, ანუ ყველაზე თვალსაჩინო ნათელი მაგალითი, აი როგორ შეგვიძლია თქვა, ამოვიცნოთ და იდენტიფიცირებული რომ მოვახდინოთ, რომ ბავშვს აქვს ეს დარღვევა. ალბათ სკოლაში ხდება ეს, ხო? მასწავლებლის ამ შოვნის მიმართ. კითხვას უკავშირდება წერას. ეს არ არის ესე ერთი კონკრეტული, ასე ვთქვათ, რომ მხოლოდ კითხვას უკავშირდება, დისლექსიას ფართოდნებით თუ განიხილავთ, ის მათემატიკასაც უკავშირდება, დისკალკულია, დისგრაფიაც, ასე ვთქვათ, ადრე შედიოდა და მეორე ცალკე არის ახლა გამოყოფილი. ეს არის ზოგადად მეტყველებაზე დაფუძნებით უჭირთ ამ ბავშვებს სწავლა. რა თქმა უნდა, სასკოლო ასაკში ვლინდება, იმიტომ რომ არ აქცევენ უბრალოდ ყურადღებას, ასე ვთქვათ, არა იმიტომ რომ უყურადღებო მშობლები არიან. ადრეულ ასაკში, როგორც წესი, მათ დიდ ნაწილს აღენიშნება მეტყველების გარკვეული სირთულეები. შესაბამისად, თუ ჩვენ ადრეულ ასაკშივე მოვახდენთ პრევენციას და როდესაც ბავშვს ხედავთ, რომ რაღაცა უჭირს მეტყველების ხრივ, ეს იქნება თხრობითი მეტყველება თუ ასე შემდეგ, ჩვენ შეგვიძლია პრევენცია გავაკეთოთ, იმიტომ რომ 5 წლის ასაკშიც უკვე როდესაც წინა სასკოლო მზაობაზე არის საუბარი, შეიძლება შეფასების პროცესში ვნახოთ, რომ ბავშვს აქვს გარკვეული სირთულეები. უკვე როდესაც სკოლაში მივდივართ, საწყის კლასებში ხდება, რომ აი პირველი, მეორე კლასია, დაძლევს, არაუშავს, დაველოდო ზარმაცია და ასე შემდეგ. რაც უფრო დრო ემატება ბავშვს, ასაკი ემატება, შესაბამისად სიმპტომები უფრო მეტად ვლინდება, მაგრამ ჩარევაც უკვე ნაკლებ შედეგს იძლევა. თუმცა რა თქმა უნდა, შედეგს ყოველთვის ხო ხარ პერსპექტივაში რაღაც უფრო დიდი დრო დაჭირდება, ხო, იმის კორექციას. თქვენ ზარმაცია ახსენეთ, ხო? ასეთ შემთხვევაში პირველი რეაქცია ბუნებრივია, არის რომ ზარმაცია დაჯექი იმეცადინე, შეიძლება ოჯახში უყვირონ კიდევაც რაღაც
გარემო სკოლაში შეიძლება შეექმნას თქვა ბულინგის მსხვერპლის გახდეს, ხო? ანუ საკმაოდ სტრესულ გარემოში უწევს მუშაობა, ყოფა, შეიძლება დაისტრესოს რაღაც კომპლექსები, არასოფასოვნების მარკირება რთული, ამაზე შევთანხმდით, ხო? ხომ არ არის თქვა პრაქტიკაში დანერგილი რომ ამ ტიპის თქვა დიაგნოზირების შემდეგ ასეთი ბავშვებისთვის თქვა ცალკე კლასები ან სპეც პროგრამა იყო გათვალისწინებული სწავლების? ცალკე კლასები არ არის ნამდვილად პირიქით ზოგადად. არ არის მისა სოციალურ მოდელზეა საუბარი, რომ ყველა ბავშვი ერთნაირი შესაძლებლობები უნდა ჰქონდეს, უბრალოდ შესაძლებლობები იმისა, რომ მიიღონ განათლება. შესაბამისად, ამ შემთხვევაში სეგრეგაცია ნამდვილად არ არის ცალკე კლასში. უბრალოდ მასწავლებელმა უნდა გაითვალისწინოს ბავშვის ეს მდგომარეობა და შესაბამისად იგივე მასალის მიწოდების შემთხვევის დროს მისცეს მასალა უფრო მცირე მოცულობით შეიძლება ან განსხვავებულად ჩაიბაროს. თუ კითხვის სირთულეებია, შეიძლება განვითარებულ ქვეყნებში იყენებენ აუდიო წიგნებსაც, რომ ბავშვი ისმენს. ნაწერის ნაცვლად დაბეჭდოს, რადგან ხშირად წერის პრობლემებია, ან ტესტური დავალებები მისცენ. ანუ ისინი მაქსიმალურად ორიენტირებულები უნდა იყვნენ მასწავლებლები, რომ ბავშვმა რა ინფორმაცია მიიღო და რა ინფორმაცია აქვს, ის მიიღონ და არა დაუშვათ გრამატიკული შეცდომები ჩაანაცვლა თუ არა, ასო და ასე შემდეგ. შესაბამისად, ცალკე ვერ ვიტყოდი, უბრალოდ დამხმარე სტრატეგიები მაქსიმალურად გამოიყენონ იმისთვის, რომ ბავშვმა თავისი შესაძლებლობების მაქსიმუმი გამოავლინოს. მარიამ, ჩვენ ხო საუბრობთ მასწავლებლებზე და სამწუხაროდ ვერ ვიტყვით იმას, რომ ყველა საჯარო თუნდაც კერძო სკოლაში არის ამისი მზაობა და ყავს მასწავლებლები, რომლებიც ასე თქვა დატრენინგებულები არიან და ამოიცნობენ აი ამ მახასიათებლებს, რომლებზეც ჩვენ საუბრობთ. შესაბამისად, ძალიან მნიშვნელოვანი ხდება დიაგნოსტიკა, რომელიც ჩვენ სიუჟეტში ვნახეთ, რომ დიაგნოსტიკა დღესდღეობით პრობლემას არ წარმოადგენს, მაგრამ ძალიან ფაქიზი არის ზღვარი სხვა დარღვევებთან ალბათ, იმიტომ რომ არის სიმპტომები, რომლებიც მეორდება. აი თქვენი აზრით, როგორ უნდა ამოიცნოს ყველაზე სწორედ მშობელმა? სად მივიდნენ? ვისთან მივიდნენ? ლოგოპედთან, ფსიქოლოგთან? და რა უნდა გააკეთოს მშობელმა ისეთი, რასაც მასწავლებელი ვერ გააკეთებს? პირველ რიგში დავიწყებ ისევ იმით, რომ ადრეულ ასაკში თუ ბავშვს ხედავთ, რომ აქვს მეტყოლების შეფერხება, არ ველოდებით 3-4 და 5 წელს როდის დაიწყებს ეს ბავშვი ლაპარაკს. ეს იწვევს სერიოზულ პრობლემებს უკვე სწავლის დონეზე, სწორედ კითხვასა და წერისათვისების პროცესში. რაც შეეხება მშობელმა, ვის უნდა მიმართოს? მშობელმა უნდა მიმართოს ფსიქოლოგს, იმიტომ რომ დისლექსიის დიაგნოსტირება, ასე ვთქვათ, ხდება გარკვეული ტესტების საშუალებით. როგორც უკვე ვთქვი, ხდება ინტელექტუალური შესაძლებლობების შეფასება. უნდა ვნახოთ, რომ აკადემიური მიღწევები არ შეესაბამება ბავშვის ინტელექტუალურ შესაძლებლობებს. ყურადღების მხრივ არ გვაქვს სირთულე, აღქმის მხრივ არ გვაქვს სირთულე, მაგრამ გვაქვს სწორედ აი წერა-კითხვის ასაცვისებლად საჭირო უნარებში რაღაცა გარკვეული სირთულეები. შესაბამისად, ფსიქოლოგები იყენებენ სხვადასხვა ტესტებს. სოფლიოში არ არის ერთი კონკრეტული ტესტი. არსებობს სხვადასხვა ტესტები და არსებობს სხვადასხვა მეთოდები, სხვათა შორის თუ როგორ უნდა დავეხმაროთ დისლექსიის მქონე პირს, რომ აითვისოს ესა თუ ის მასალა. მეტყოლების თერაპევტი ამ შემთხვევაში ნამდვილად ვერ დაგვეხმარება, ალბათ არა ვერც ექიმია. ფსიქოლოგი არის ის ადამიანი, ვინც აკეთებს ამ ტესტებს და შემდეგ ანალიზის საფუძველზე უკვე სვამს აღნიშნულ დიაგნოზს. და ალბათ მითითებებსაც აძლევს მშობელს შემდეგი მოქმედებებისთვის. მითითებებს აძლევს მშობელსაც და მასწავლებელსაც. დიდი მადლობა პირველ რიგში ამ საინტერესო საუბრისთვის, რჩევებისთვის და ნამდვილად ძალიან ყურადღებით უნდა ვიყოთ ეს ვისწავლე ახლა თქვენთან. დიდი მადლობა. მე შევახსენებ მაყურებელს, რომ ჩვენი სტუმარი გახლდათ ნეიროფსიქოლოგი მარიამ ხვადაგიანი. ჩვენ საუბრობდით დისლექსიაზე.